ძალიან ემოციური იყო წინა პროცესიდან მიმართვა მთავარი არხის ჟურნალისტებისთვის ნიკასი, სადაც საუბარი იყო იმაზე, თუ რა პირობებში უწევს ამ არხს ფუნქციონირება, იყო მოწოდება დონორების მიმართ, რომ მეტად გაუწიონ დახმარება კრიტიკულ მედიას. აი, გვითხარით, რა ხდება ამ მიმართულებით? ეს თემა იყო ძალიან დასამახსოვრებელი წინა შეხვედრამდე. ხო, სამწუხაროდ ჩვენ მართლაც წარმოუდგენლად მძიმე ვითარებას შეგვიწევს მუშაობა. მართალი გითხრათ, დღემდე ვერ ხვდები როგორ მოვაღწიეთ აქამდე, ან ახლა როგორ მოვაუწყებლობთ, იმიტომ რომ ფინანსური მდგომარეობა გვაქვს უმძიმესი და ამ ფონზე თითოეული ჟურნალისტის და სხვა თანამშრომლის, პროდიუსერი, მემონტაჟე, თუ ნებისმიერი სხვა თანამდებობის მქონე ადამიანების მუშაობა ამ არხზე არის ნამდვილი სამოქალაქო გმირობა და რაღაცა თავგანწირვის ნიმუში. ნამდვილად ასეა. ჩვენ რუსთავიორშიდაც გვაქვს გამოვლილი უმძიმესი ფინანსური კრიზისი, გვაქვს გამოვლილი უმძიმესი ფინანსური კრიზისები, ასევე მთავარი არხზე მუშაობისას, მაგრამ მაშინ იყო ნიკა და ნიკას ყოველთვის ჰქონდა იმედი, რომ ნიკა რაღაცას მოიფიქრებდა იმისათვის, რომ არხი გადარჩენილიყო. დღეს ნიკას სახით ასეთი საყრდენიც არა გვაქვს, მაგრამ რაღაცნაირად როგორც ჩანს გამომუშავებული გვაქვს იმუნი ეთი ასეთ პრობლემებთან გასამკლავებლად და რაც თავარია, გონია რომ იდეა, რომელსაც ვემსახურებით, არის უმნიშვნელოვანესი. გონია ისიც, რომ თავარი არხი არის ფარი დღეს თელი თავისუფალი მედიისთვის, ზოგადად, იმიტომ რომ ყველას აქვს მოლოდინი, რომ თუ თავარი არხი დაიხურა, ამის შემდეგ სხვა არხების ჯერიც დადგება. ამიტომ ჩვენ აბსოლუტურად გაცნობიერებული გვაქვს პასუხისგებლობა საზოგადოების წინაშე, ჩვენი მომავლის წინაშე, თავისუფალი მედიის სხვა წარმომადგენლების წინაშე და რაღაცნაირად ამ ტვირთს ჯერჯერობით ღირსეულად ვზიდავთ, ნახოთ სადამდე გავძლებთ და ნახოთ დაგვეწევა თუ არა დახმარება დასავლეთისგან, რომლის იმედით ჯერ კიდევ გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა ეკა, კიდევ ერთხელ ჩემი მხარდაჭერა და იმედი მაქვს, რომ თავისუფლების ბოლო იქნება გამარჯვება აუცილებლად.